საღამომშვიდობისა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს თამარ გორხელაშვილი გაგაცნობთ. Დაბალი ტემპერატურა და თოვლი კახეთში. Რამდენად მზად არის გურჯაანის მუნიციპალიტეტი იმისათვის, რომ თოვლისა და ყინვის შემთხვევაში გზებზე მოძრაობა არ შეიხუდოს. Მარილის მარაგი გვაქვს, ალბათ 15-20 ტონის რაოდენობით. Მუშა ჯგუფიც მომზადებულია. კახეთში სინოპტიკოსები ყინვას პროგნოზირებენ, როგორ აისახება ეს მოსავალზე. ნიადაგი მშრალია, გვალვები იყო. Აი ეხლა წვიმს და ეს ძალიან საცხარულო ამბავია, რომ ნიადაგი აიღებს ტენს. გურჯაანის მუნიციპალიტეტში კორონავირუსის 19 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, როგორია ეპიდსიტუაცია. ძალადობა და აგრესიული ქცევა რაიწვევს და რაშია გამოსავალი. თუ აი ამ, რა ქვია, მორალურ გრძნობებს დავიცავთ, ერთმანეთისადმი მორიდებაც გვექნება პატივისცემად, შემწყნარებლობაც და სიყვარული. მეტი სიყვარული ვისწავლოთ ერთმანეთის. ყველაფერს მიუდგეთ სიყვარულით. ეთერში ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. ინტენსიური თოვის გამო დღეს ვაზიანი გომბორი თელავის საავტომობილო გზაზე შეზღუდვებია მოქმედდა. დაბალი ხილვადობის გამო გზის გარკვეულ მონაკვეთზე მხოლოდ მაღალი გამავლობის ავტოტრანსპორტის მოძრაობა იყო დასაშვები. მსუბუქ ავტომობილებს კი მოძრაობა აეკრძალათ. ინტენსიურად მიმდინარეობდა გზის გაწმენდის სამუშაოები. უღელტეხილზე საგზაო მოძრაობას საპატრულო პოლიცია აკონტროლებდა. გუში საღამოს 9 საათიდან დაიწყო თოვა. 12 საათიდან უკვე გაყიდა კიდეც და მანქანებს შეეზღუდათ მოძრაობა. 2 საათიდან დაიწყეთ, ღამის 2 საათიდან დაიწყეთ ქვიშამარილის მოყრა და დილით თოვლის ინტენსიური თოვის გამო დაგვჭირდა უკვე გახვეტაც. გავიყვანეთ 3 ერთეული ტრაქტორი, ბულდოზერი და გომბორის უღელტეხილს. ეხლა ამ მომენტში 3 ერთეული ბულდოზერი მუშაობს და იხვეტა, იწმინდება თოვლისაგან გზები. დღეს საქართველოს ბევრ რეგიონში თოვდა. თოვლი მოვიდა კახეთის რამდენიმე მუნიციპალიტეტშიც. რამდენად მზად არის გურჯაანის რაიონი იმისათვის, რომ თოვლისა და ყინვის შემთხვევაში არ შეიზღუდოს მოძრაობა გზებზე? დასუფთავების სამსახურში განმარტეს, რომ ტექნიკური მარილის საკმარისი რაოდენობა აქვთ. გურჯაანის მუნიციპალიტეტის დასუფთავების სამსახური მზად არის ინტენსიური თოვის შემთხვევაში, დიდი თოვლების შემთხვევაში გზების გასაწმენდა და ტექნიკური მარილის გასაშლელად. მარილის მარაგი გვაქვს, ალბათ 15-20 ტონის რაოდენობით. მუშა ჯგუფიც მომზადებულია და საჭიროების შემთხვევაში პრობლემა არ შეიქმნება გზებზე დიდი თოვლობის გამო. დაბალი ტემპერატურა და თოვლი კახეთში. სინოპტიკოსები ცუდ ამინდებს პროგნოზირებენ. საინტერესოა, როგორ აისახება ეს მოსავალზე, განსაკუთრებით კი ხორბლის ნათესებზე, ატამსა და ვენახზე, რადგან ნარგავები ფერმერების დიდმა ნაწილმა უკვე გასხლა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენელი გურჯაანში ვანო ბასილაშვილი განმარტავს, რომ ამ ეტაპზე მოყინვის საშიშროება არ არსებობს. ვაზი მინუს 16 ატამი კი უფრო მეტ ყინვას უძლებს. ნიადაგი მშრალია, გვალვები იყო. აი ეხლა წვიმს და ეს ძალიან საცხარულო ამბავია, რომ ნიადაგი აიღებს ტენს. არავითარი საშიშროება არ შეექმნება, მინუს 7 კი არა, მინუს 10 გრადუსიც რომ იყოს. ხორბლისთვის, პირველ რიგში ხორბლისთვის, ყველა კულტურისათვის და ხორბლისთვის ეს არის ზედმიწევნით უკეთესი ამინდები. დაბალი კიდეც რომ ტემპერატურა დაიწიოს, ოღონდ კი ნალექი მოვიდეს, თოვლი მოვიდეს, ჭყვაპი მოვიდეს, წვიმს. ძალიან კარგი იქნება, თუ კი ესე იქნება. ესე იგი, არავითარი საშიშროება პირიქით, ესეთი ტემპერატურა, ნალექიანი ტემპერატურა და მინუს 7-ით რომ იყოს და 6-ით რომ იყოს, ამ ეტაპზე ვერავითარ ზიანს ვერ მიაყენებს. გურჯაანის მუნიციპალიტეტში კორონავირუსის 19 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის ინფორმაციით, გუშინ 16 თებერვალს მუნიციპალიტეტში 217 ტესტი გაკეთდა. 19 ახალი შემთხვევიდან ყველაზე მეტი 8 ინფიცირებული სოფელ ახაშენშია. გუშინდელთან შედარებით კორონავირუსის შემთხვევების რიცხვი გაიზარდა კახეთში. დღეს დილის მონაცემებით რეგიონში COVID-19-ის 74 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. საქართველოს მასშტაბით კი COVID-19 496 ადამიანს დაუდასტურდა.
Ოჯახში ძალადობის შემთხვევები საქართველოში. ოფიციალური ინფორმაციით 2020 წელს ოჯახში ძალადობის ფაქტებზე 10000-ზე მეტი შემაკავებელი ორდერი გაიცა. არასახარბიელო მდგომარეობაა კახეთშიც. საგულისხმოა, რომ ძალადობის ფაქტები არა მხოლოდ ოჯახში ხდება, საზოგადოებაში მოჭარბებული აგრესიის მიზეზებს სოციალური პირობებით და პანდემიით ხსნიან. გურჯაანში მერი სამაკაშვილის სიუჟეტი. 2020 წლის განმავლობაში კახეთში ოჯახში ძალადობის ფაქტებზე 981 შემაკავებელი ორდერი გაიცა. ძალადობის სახეებს შორის ფსიქოლოგიური ძალადობა სჭარბობს. ფიზიკური ძალადობა კი 186 შემთხვევაში დაფიქსირდა. ძალადობა ზოგადი განმარტებით ეს არის ძალის გამოყენება ადამიანისთვის ზიანის მიყენების, მისი განადგურების, ტანჯვის მიზნით. იგი შეიძლება იყოს ქმედება ან სიყვა, რაც ტკივილს აყენებს და შეურაცხყოფს ადამიანს. ძალადობა არა მხოლოდ ოჯახებში ხდება. აგრესიის მომსწრე შესაძლოა ქუჩაშიც გავხდეთ. რა იწვევს აგრესიასა და ძალადობას ადამიანში და რა არის ამ პრობლემიდან გამოსავალი? გურჯაანელების აზრი მოისმინეთ. დასაქმება არ არის, სამუშაოები არ არის, ფული შოვნის წყარო არ არის და ძალაუნებურად ოჯახურ პრობლემებს ვეღარ უძღვება ვერც დიასახლისი და ვერც მამასახლისი შვილო. მაგრამ არის ხშირად ძალადობა მოზარდებში, სკოლის ასაკის ბავშვებში, თუნდაც მეზობლებში. ისი ახალხი აგრესიულად განწყობილი ერთმანეთის მიმართო პატივისცემა და მობიერება დაკარგეს. მაგრამ ჩვენ თვითონ საზოგადოებამ, არასამთავროებმა, ქალთა დაცვის უფლებებმა ყველამ უნდა ავიმაღლოთ ხმა ძალადობის შესახებ. გამოსავალი არის პირველ რიგში ხო თვით შეგნება, ურთიერთა ოჯახის წევრებისადმი პატივისცემა და მოზარდებში. აი როგორ გიყა ცოდნის ამაღლება, რა არის კარგი და რა არის ცუდი. აი ეს თუ აი ამ რა ქვიან მორალურ გრძნობებს დავიცავთ, ერთმანეთისადმი მორიდებაც გვექნება პატივისცემად, შემწყნარებლობაც და სიყვარულით. ზოგი ისეთია, კარგი ცხოვრებაც აქვს, კარგი შემოსავალიც, მაგრამ ავი სიტყვა ურჩევნია სულსა გულსა. გამოსავალი არის აი ეს მეტი სიყვარული ვისწავლოთ ერთმანეთის, ყველაფერს მიუდგეთ სიყვარულით. იმიტომ რომ არა აქვს ხალხს ფული, რო საჭმელი იყიდო ნორმალურად, უნდა იქ მიიღოს საკვები და აბა რა იქნება. სოციალური პირობები, არამყარი ეკონომიკური განვითარება და ძალიან კიდევ ბევრი სხვა რამ, უმუშევრობა და პირველ რიგში ეს უნდა მოგვალდეს. სოციალური პრობლემები, უმუშევრობა უნდა დაიძლიოს და მოგვალდეს. გაჭირვება ალბათ, მაგრამ ადამიანმა თავისი ზომიერება უნდა იცოდეს. ალბათ უქონლობის გამო. ხო. ზოგი ბუნებით არის მოძალადე. გურჯაანის სამების ტაძრის წინამძღვრის მამა ილიას განმარტებით აგრესიისა და ძალადობის სათავე უფლისაგან სიშორე და ქრისტიანული განათლების ნაკლებობა. ქრისტიანი ადამიანი უნდა ეძიებდეს ქრისტეს ყველგან და ყველაფერში. და ის მცნებები, ის სწავლებები, რაც ქრისტემ დაგვიტოვა, ის უნდა გაითავისოს იმაში, იქაც კი საფუძვლებს უნდა ეძებდეს, რომ დაინახოს თავისი თავი, თავისი აგრესიული დამოკიდებულება, თუნდაც მოყვასის მიმართ, რომ ეს არასწორი ქმედება. ამაში უნდა გათვითცნობიერდეს, უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ ეს არ შეიძლება. თუ ამას ვერ ხვდება ადამიანი და მისთვის ეს არა აქვს, ამას მნიშვნელობა არ აქვს და გამჩერებელიც არავინ ყავს, სინდისის ხმა, რომ აი ღმერთის ხმაა ჩვენში, ხო? აი სინდისის ხმიდანაც რომ არავინ აღარ ელაპარაკება უკვე, ხო? ის ადამიანი ყოველთვის რანაირი ძალის პატრონიც არ უნდა იყოს, ყოველთვის აგრესიულია და ყოველთვის მოძალადეა. გაუნათლებელი და უყურთო ადამიანი. აგრესია და ძალადობა სერიოზული საზოგადოებრივი პრობლემაა. როგორც ამბობენ, მის აღმოსაფხვრელად სოციალური და ეკონომიკური პირობები უნდა გაუმჯობესდეს. მოსახლეობაში კი ცნობიერება ამაღლდეს. კახეთში ქარსაფარი ზოლის მოწყობისა და კოოპერატივების საქმიანობის საკითხებზე გასვლითი შეხვედრები გაიმართა. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ნინო წილოსანის ხელმძღვანელობით კომიტეტის წევრი დეპუტატები კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულ ირაკლი შიოშვილთან და გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერ არჩილ ხანდამაშვილთან ერთად გურჯაანში კოოპერატივების წარმომადგენლებსა და ფერმერებს შეხვდნენ. შეხვედრაზე მხარეებმა განიხილეს ის ძირითადი საჭიროებები, რაც კოოპერატივების წარმატებული საქმიანობის ხელშეწყობისთვის მნიშვნელოვანია.
ფერმერებისთვის ზოგადად ცნობილია, რამდენად მნიშვნელოვანია ქარსაფარის ზოლის არსებობა, როგორც ნიადაგის ეროზიის წინააღმდეგ, ასევე ქარის უარყოფითი ეფექტების შესამსუბუქებლად. აქედან გამომდინარე, გვინდა რომ მათთან აქტიური კომუნიკაცია ვაწარმოოთ. გვიხარია რომ ამ შეხვედრებში მონაწილეობს ადგილობრივი თვითმმართველობა, მერები, მათ შორის თავად გუბერნატორი და რა თქმა უნდა პარლამენტში ამ რეგიონიდან მაჟორიტარი დეპუტატი დავით სონგულაშვილი. პარლამენტის წევრებმა მოინახულეს ქარსაცავი ზოლები და შეხვდნენ კოოპერატივის წარმომადგენელს. ასეთი სახის შეხვედრები ხელს შეუწყობს ფერმერებისა და პარლამენტის წევრებს შორის ინტერაქციას, ხელს შეუწყობს სოფლის მეურნეობის მიმართულებით სხვადასხვა საკითხების დახვეწას.